ორგანიზაცია დამოუკიდებლობისა და ევროინტეგრაციისთვის ხელმძღვანელი ანდრო ბარნოვი დღეს ზუგდიდელ ახალგაზრდებს შეხვდა და ადგილობრივი ორგანიზაციის 65 კურსდამთავრებულს უცხო ენის შესაბამისი სერთიფიკატი გადასცა. პროგრამა თანამგზავრი, რომელიც გულისხმობს მოხალისეობრივი განათლების პროექტები, ანუ ჩვენ ყოველს მოხალისე მასწავლებლები, ძალიან კარგი ხალხი, რომელთაც ესმით რამშლოვანია ახალგაზრდაობის განათლების პროცესში ჩართვა და მეორე მხრივ ზუგდიდში მოძრაობამ გაშალა, რომ ძალიან ფართოდ გაიშალა, 320 მეტი ბავშვი არის დღეს ჩართული ამ განათლების პროგრამებში. ბავშვები სწავლობენ სხვადასხვა მიმართულებით, სწავლობენ უცხო ენებს, სწავლობენ ფსიქოლოგიას, ოფისის მეურნეობას, ხატვას, ვისაც რა მოესურვება, რეალურად მათ აქვს საშუალება, რომ პროფესიონალებთან ქონდეთ ყოველდღიური შეხება და მათი ცოდნა აღიმაღლონ და ხდეს ამოდი, იმიტომ რომ არის პირველი ჯგუფის გამოშვება. როგორც ორგანიზაციის ზუგდიდის ოფისის ხელმძღვანელი ანი წითლიძე განმარტავს, ორგანიზაცია სხვადასხვა აქტივობებს ახორციელებს, რომლის მიზანია სამოქალაქო თვითშეგნების ამაღლება განათლების კუთხით. ორგანიზაცია დაკომპლექტებულია მოხალისე პედაგოგებით, რომლებიც უანგაროდ ემსახურებიან ახალგაზრდებს და ლექცია-სემინარებს უფასოდ უტარებენ. ორგანიზაცია უშვებს პირველ ნაკადს 65 კურსდამთავრებულს გადაეცემათ ენაში შესაბამისი სერთიფიკატები, შესაბამისი დონის დამადასტურებელი და სექტემბრიდან ისინი გადავლენ უკვე სხვა დონეზე. ძალიან დიდი მადლობა მინდა ვუთხრა პროექტში მონაწილე ყველა მოხალისე მასწავლებელს და მთელს ორგანიზაციო კომიტეტს, რომელიც მოხალისეობრივად ხელმძღვანელობს და უანგაროდ ასწავლის ამ ბავშვებს. მოძრაობა დამოუკიდებლობისა და ევროინტეგრაციისთვის ქვეყნის ევროატლანტიკური კურსის მხარდაჭერას ისახავს მიზნად. ორგანიზაციაში ამ ეტაპზე 250 ახალგაზრდაა გაერთიანებული, რომლებიც მათთვის სასურველ და აუცილებელ სფეროებში ღებულობენ განათლებას. დასრულდა პროექტები, სამთვიანი ინგლისური ენის შემსწავლელი პროექტი და ასევე იყო ერთთვიანი ფსიქოლოგიის კურსები, რომლებიც გავიარეთ. პროექტი იყო ძალიან საინტერესო, პროექტი რა თქმა უნდა გრძელდება. მე ძალიან გახარებული ვარ, იმიტომ რომ დღეს უნდა გადმოგვეცეს სერტიფიკატები. ძალიან მოყოფილი ვარ ამ პროექტით და სურვილი მაქვს, რომ მომავალში თვითანამშრომლო ამ ორგანიზაციასთან აქტიურად. სერტიფიკატები როგორც კურსდამთავრებულთა პირველ ნაკადს, ასევე მოხალისე პედაგოგებსაც გადაეცა.